ცხოვრების დედას მე და შვილი უკვდებ აბა როგორია როცა უკან აღარ ბრუნდებ მე ლუკა მქვია და ვერ შემაშინეს ფენას ამ ცხოვრებასთან ერთად ყველა ძახო შენი დედა ჩვენი სთაობა ვართ რომელიც მოითხოვს თავის ადგილს არ გჭირდება ევროპა და არც რუს ოლიგარქი მე ქართველი ვარ საქართველო რატო მიწამე თუ გინდა რომ გავჩუმდე მაშინ მიმაყარ მიწამე ეს სისტემა კლავს შემეცინი წერმე თანხება ყველა სანაქვეში აღმოჩნდება თავის ბოსებს და ჩვენ არ დახვდით თავს ძმაკაცი რატო მიკვდება და ვაინახუია ქეთა თქვენი ნაცი ქოცებ სისტემა რომელიც ახურავიდან აგდებს ბიჭებს და არც კი გეკითხება სად ვირის გამოგიჭერს მე ლუკა მქვია დედიცრებლად გავიცირე თავი მაგრამ არასოდეს არ მერქმევა სიცოცხლეში მკვდარი ხელი ბიჭი დაბადებულა გადაჭარბება თუ არ ჩამი ისეთი ბიჭი დაბადებულა და უცნობია თმისთვის დაბადებულა რომ ვიყო მონა და საქართველოს მედგას ხელი მაშ გამარჯვება თბილოს სიცოცხლე და ვრჩებით ერთად ჩვენგან ხელი.